6 წლის ნიტა ფერად სამყარო შავ-თეთრად ხედავს. გოგონა ზღვისფერ თვალებში წვდიადია. როდესაც ბავშვი დაიბადა და პირველად თვალები აახილა, ნიტას დიდი თვალები ისევე ლივლივებდნენ, როგორც გარის ჟრაშზე ზაფხულის ზღვის ტალღები. მაგრამ ჰოი მუხთალო ცხოვრებავ. ცოტა ხანში ბავშვის ოჯახმა თავზარდამცემი ინფორმაცია შეიტყო. გოგონას თანდაყოლილი თვალის ნერვის ატროფია აღმოაჩნდა. მარცხენა თვალში მხედველობა მხოლოდ 0.02%-ია, მარჯვენა თვალში კი 0.04%. უბედურება ისაა, რომ ნიტა დღის სინათლეზე საერთოდ ვერაფერს ხედავს. მზის შუქზე თვალებიდან ცრემლები ზდის და არათუ რამის დანახვა, თვალების გახელაც კი არ შეუძლია ბავშვს. გოგონას საბრალო დედა ყოველ დილით იმ იმედით იღვიძებს, რომ იქნებ სასწაული მოხდა და ბავშვს ოდნავ მაინც მოემატა მხედველობა. ნიტა, ეს რა ფერია? ვერა, ვერ ვხედავ, დედიკო. ნიტას ურთულესი ოპერაცია ესაჭიროება, ღეროვანი უჯრედების გადანერგვა. რა ქნას ბავშვის 33 წლის საბრალო დედამ? როგორ გაუკეთო შვილს საზღვარგარეთ ოპერაცია? არადა დრო ძალიან ცოტა დარჩა. კეთილო ადამიანებო, ფონდში დარწმუნებული ვართ, რომ ეს ანგელოზი თქვენი დახმარებით ფერად სამყაროს დაინახავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.